მოგესალმებით. მოხარული ვარ უმასპინძლო სლოვაკეთის რესპუბლიკის საგარეო და ევროპულ საქმეთა მინისტრს ბატონ ივან კორჩოკს, რომელიც პირველი ოფიციალური ვიზიტით იმყოფება საქართველოში. მოგეხსენებათ, ჩვენ ცოტა ხნის წინ ნიუ-იორკში შევხვდით ერთმანეთს და ამდენად ეს უკვე ჩვენი მეორე შეხვედრაა უკანასკნელი ერთი თვის მანძილზე. და დარწმუნებული ვარ, რომ მინისტრს საქართველოში ამ ვიზიტით ექნება შესაძლებლობა საკუთარი თვალით იხილოს ქვეყანაში მიმდინარე პროცესები, რეგიონში არსებული სიტუაცია და ეს ვიზიტი არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ გლობალური პანდემიის სირთულეების მიუხედავად ჩვენ ქვეყნებს შორის თანამშრომლობა მიმდინარეობს უაღრესად პოზიტიურად და წარმატებულად. სლოვაკეთის რესპუბლიკა საქართველოს გამორჩეული პარტნიორია და ჩვენ გვაკავშირებს ძალიან ახლო მეგობრული და მჭიდრო კავშირები. ყველა მიმართულებით. ჩვენ თანამშრომლობთ როგორც ორმხრივ, ისე მრავალმხრივ ფორმატებში და ძალზე ფასეულია ის, რომ სლოვაკეთი არის საქართველოს ძლიერი მხარდამჭერი, როგორც ჩვენი სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის, ისე ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის. დღევანდელი შეხვედრისას ჩვენ გვქონდა საშუალება განგვეხილა თანამშრომლობის ფართო სპექტრი და გვესაუბრა ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობის შემდგომი გაღრმავების შესაძლებლობაზე. ხაზი გავუსვით რეგულარული პოლიტიკური დიალოგის მნიშვნელობას, ასევე გამოვხატეთ მზაობა, რომ ხელი შეუწყოთ ორ ქვეყანას შორის სხვადასხვა დარგობრივ უწყებებსა და სექტორულ სფეროებს შორის თანამშრომლობის გამტკიცებას. ცალკე აღნიშვნის ღირსია, რომ სლოვაკეთის პრაქტიკული მხარდაჭერა, რომელსაც საქართველოს იღებს სხვადასხვა პროექტების და პროგრამების საშუალებით და მნიშვნელოვანია, რომ სლოვაკეთის საგარეო საქმეთა ვიზიტის ფარგლებში საქართველოში დღეს თბილისში გაიმართება ბიზნეს ფორუმი და ეს იქნება კიდევ ერთი კარგი შესაძლებლობა იმისა, რომ ბიზნეს სექტორის სხვადასხვა სფეროებს და პარტნიორებს შორის დამყარდეს მჭიდრო ურთიერთობები და ჩვენი ეკონომიკური თანამშრომლობა თვისობრივად ახალ დონეზე გადავიდეს. უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის თანამშრომლობა, რომელიც ჩვენ გვაქვს საერთაშორისო ორგანიზაციების ფარგლებში და სლოვაკეთი მუდმივად მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ეს არის გამოხატული არაერთ რეზოლუციაში, დეკლარაციაში, რომელიც მიღებულია საქართველოს მხარდაჭერს სხვადასხვა ღონისძიებებზე. მოხარული ვართ, რომ სულ ცოტა ხნის წინ სლოვაკეთი ასევე შეუერთდა საქართველოს მეგობარი ქვეყნების ჯგუფს ეუთოში და დარწმუნებული ვარ, რომ ის მხარდაჭერა, რომელიც საქართველოს აქვს დეოკუპაციასთან მიმართებაში და იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რაც არის მიმართული 2008 წლის ცეცხლის შეთანხმებასთან დაკავშირებით, კვლავინდებურად მხარდაჭერილი იქნება ჩვენი სლოვაკი პარტნიორების მხრიდან. აღსანიშნავია ისიც, რომ სლოვაკეთის დელეგაცია საგარეო საქმეთა მინისტრის მეთაურობით დღეს მოინახულებს ასევე საოკუპაციო ხაზს და საკუთარი თვალით ნახავს იმ უკანონო ქმედებებს, რაც არის დაკავშირებული ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესთან, უკანონო დაკავებებთან და ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის უკანონო ოკუპაციასთან. ბუნებრივია, ჩვენი დღევანდელი დისკუსიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა გახდათ ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მძიმე ჰუმანიტარული სიტუაცია და ის თუ რა უნდა გაკეთდეს დეოკუპაციასთან მიმართებაში და მე ჩვენს კოლეგას გავაცანი საქართველოს ახალი ინიციატივები დეოკუპაციის სტრატეგიის გარშემო მიმდინარე მუშაობის პროცესი და ჩვენი აქტიური მონაწილეობა ჟენევის მოლაპარაკების პროცესში და დისკუსიებში. მოგეხსენებათ ასევე, რომ სლოვაკეთი გახლავთ საქართველოს ერთ-ერთი ძლიერი მხარდაჭერი ჩვენი ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსის. ჩვენ აქტიურად ვემზადებით უახლოესი აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტისთვის
და ბუნებრივია დღევანდელ შეხვედრაზე ვისაუბრეთ იმ მოლოდინებზე, რა მოლოდინებიც აქვს საქართველოს აღმოსავლეთ პარტნიორობასთან დაკავშირებით და აღინიშნა, რომ აუცილებელია კვლავინდებურად აღინიშნოს აღმოსავლეთ პარტნიორობის პროექტის მნიშვნელობა, როგორც ყოვლისმომცველი პროექტისა და ასევე დიფერენცირების პრინციპი. ანუ ქვეყნები და მათ შორის საქართველო, რომლებსაც აქვთ მნიშვნელოვანი საგნობრივი პროგრესი ევროპული ინტეგრაციის გზაზე, ბუნებრივია ჩვენი მოლოდინია, რომ ეს პროგრესი იყოს ასევე შესაბამისად შეფასებული და ასახული აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის დღის წესრიგში. ვისაუბრეთ ასევე ასოცირების დღის წესრიგის და ასოცირების შეთანხმების წარმატებულ იმპლემენტაციაზე და იმაზე, თუ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ კონკრეტული მექანიზმები მოიძებნოს, მათ შორის ისეთი, როგორიც არის დაკავშირებულობა შავი ზღვის კომპონენტის მაქსიმალურად გამოყენება, იმისთვის, რომ საქართველო კიდევ უფრო მეტად ფიზიკურად დაუახლოვდეს ევროკავშირს. რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ ნატოს-ში ინტეგრაციის მნიშვნელობაზე, აღვნიშნე, რომ საქართველო არის ერთ-ერთი წარმატებული ასპირანტი ქვეყანა და რომ საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი საბოლოო წევრობისთვის და თანხმდებით იმაზე, რომ ნატოს ღია კარის პოლიტიკა კვლავინდებურად უნდა იყოს შენარჩუნებული და ჩვენ ველით იმას, რომ საქართველოს პროგრესი ასევე იქნება მნიშვნელოვნად შეფასებული, დაფასებული და ასახული უახლოეს მინისტერიალის და სამიტის გადაწყვეტილებებში. რა თქმა უნდა, ჩვენი დღევანდელი საუბარი შეეხო რეგიონალურ საკითხებს და რეგიონალურ გამოწვევებს. აღინიშნა ასევე ის წარმატებული მედიაცია, რომელსაც საქართველო და საქართველოს პრემიერ-მინისტრის მეთაურობით ჩვენი ხელისუფლება ახორციელებს სამხრეთ კავკასიაში გრძელვადიანი მშვიდობის დასამყარებლად. პოზიტიური შეფასება აქვს ჩვენი პარტნიორების მხრიდან ჩვენს ინიციატივას თბილისის პლატფორმასთან დაკავშირებით, იმისთვის, რომ თბილისი იქცეს ერთგვარ დიალოგად თანამშრომლობისთვის სამხრეთ კავკასიაში, რადგანაც როგორც არასდროს ისე მნიშვნელოვანია რეგიონისთვის სტაბილურობა და სტაბილური განვითარება. კიდევ ერთხელ მინდა მადლიერება გამოვხატო ჩვენ მეგობრის სლოვაკეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მიმართ იმ მხარდაჭერისთვის, რომელსაც მუდმივად გრძნობთ პირადად მისი მხრიდან საქართველოსთან მიმართებაში და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ვიზიტი თვისობრივად ახალ დონეზე აიყვანს ჩვენ ორმხრივ ურთიერთობებს. აღინიშნა, რომ ჩვენ ორმხრივ ურთიერთობებში ფაქტიურად არ არსებობს პრობლემური საკითხები. ერთადერთი, თუ შეიძლება ასე ითქვას, პრობლემა არის ის, რომ დაბალი სავაჭრო ეკონომიკური ბრუნვაა და ჩვენ შევთანხმდით, რომ ამ მიმართულებით უნდა გადავდგათ დამატებითი ნაბიჯები იმისთვის, რომ ბიზნეს მიეცეს შესაძლებლობა გამოიყენოს ის არსებული პოტენციალი, რომელიც უდაოდ არსებობს ორ ქვეყანას შორის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო მინისტრო ვიზიტისთვის და გისურვებთ წარმატებულ ვიზიტს. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ვიზიტი იქნება უაღრესად მნიშვნელოვანი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის შემდგომი გაღრმავებისთვის. Thank you very much, Mr. Minister, dear David, for your words, but above all for the opportunity to be here and for a very cordial exchange of views, which reflect a very good relationship between our countries, between Georgia and Slovakia. It is not a coincidence that I came here. It's my intention to deepen and develop relations with this region, and within that region Georgia plays an important role for Slovakia. We want to see it reflected in our bilateral dialogue. I mentioned that to my colleague, Foreign Minister, that I am the one who says that while we have a multilateral agenda, which is very complex, especially in your case regarding European Union, but we still are committed to developing our bilateral relations. We must not give up on this part of our relationship. Therefore, I am glad that both my colleague David Zalkaliani and myself, I consider us to be drivers of our political agenda. I have invited my colleague to visit Slovakia. Similarly, I will extend the invitation to your highest representatives when I meet them later throughout the day.
It is true that we have no open issues between our countries. We believe, however, that there is one open issue to intensify relationship in economic area. Therefore, I'm glad that I'm accompanied by a numerous group of entrepreneurs from Slovakia. Shortly after our meeting, I will open that economic forum that we are organizing here in Tbilisi. The intention, the objective of this forum is to identify areas where we can do more. And doing more means doing more for our people, because it's not that we want to do economic cooperation and business to please just politicians or diplomats, but it's about creating jobs and it's about creating opportunities for our people. There are several perspective areas. I mentioned just energy, IT sector, infrastructure. In all those areas, I think Georgia and Slovakia can do more. When speaking about complexity of our relationship, political relationship, I just want to confirm what David has mentioned several times. Indeed, Slovakia supports territorial integrity and sovereignty of Georgia within its internationally recognized border. Therefore, I'm grateful for providing me an update regarding the situation on the occupied territories. I'll be traveling to that ABL with South Ossetia this afternoon because I want to see it on the ground and express our support to the EU monitoring mission, where Slovakia has provided altogether 8 representatives and persons who are active there. Two, I wanted to briefly mention that we will continue to provide development assistance. We've been doing that within Georgia's status of program country. Last year it was 800,000. We are providing that to your regions, but here I too want to see more connection of business opportunities with development assistance. I'm looking forward to continue our discussion over lunch with my colleague, and definitely we will dwell even more on another part of our relationship, which is EU agenda. And here I support your aspiration towards both European Union and NATO. Here I want to say just very briefly that this is a coin, and with every coin there are two sides of it. On the European side of the coin, I want to say we should value and cherish the mere fact that Georgia has a very clear orientation regarding European Union. It should not be taken for granted. I know the support amongst your citizens for EU membership is very high. Some have to envy you compared to the level of support in EU member states, but we on the European side should simply value the fact that you want to be as close as member of European Union. The other side of the coin is definitely my recommendation to continue and implement what you have mutually agreed with us, with European Union. And here I want to encourage you to continue with the reforms and modernization, including judiciary. This is not something that where I would like to teach you what you should do, because you know. And moreover, and in addition, it will serve the interests of your own country, because we know it from our own experience how important independent and accountable judiciary is. It's not, again, something through which you will please us, but you will please your own people. And therefore, your commitment to continuing reforms in this area is very, very important. I thank you once again, David, for having me today. I want to discuss further over lunch regional developments. I'm very interested in hearing from you the situation in South Caucasus and beyond. And last but not least, I want to express our gratitude for the role you are playing in the region,
and also support and assistance you have provided to us in a difficult situation which arise in crisis in Afghanistan, where you provided us infrastructure for stopover for our flights and airplanes who have been evacuating our people from Afghanistan. Thank you again. This is a beautiful country. I cannot look into your eyes because I'm attracted by the scenery which I see outside of this building, and it is my first visit ever to Georgia, but I'll promise I'll come to see more of this beautiful country. Thank you.